ფალსიფიცირებული ალკოჰოლური სასმელის დამზადება გაყიდვისთვის რესტორნები და სარეალიზაციო პუნქტები სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცემა. საქართველო ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების შესრულებას განაგრძობს და ამჯერად კონტროლს ღვინოსა და შინახად არაყზე ამკაცრებს. პროდუქციის უვნებლობასა და ხარისხზე ის ობიექტი იქნება პასუხისმგებელი, რომელიც ღვინოს ყიდის. რატომ გახდა კანონის გამკაცრება საჭირო და როგორ აფასებენ ახალ რეგულაციებს რესტორნების მფლობელები? ლანა ძაძამია მუშაობდა თემაზე. Რესტორნებსა და სარეალიზაციო პუნქტებში ღვინოზე კონტროლი მკაცრდება. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროში ცვლილებების საჭიროებას ღვინის ფალსიფიკაციის თავიდან აცილების სურვილით ხსნიან. ყველა ჩამოსხმულ ღვინოს ექნება საკუთარი უნიკალური კოდი, რითაც ბაზარზე სასმელის იდენტიფიკაცია მოხდება. ლოტის იქნება შემოდის, ანუ ყველა დაფასოებული პროდუქცია ექნება უნიკალური ნომერი, რომელსაც მოახდენს მის იდენტიფიცირებას ბაზარზე, იქნება ექსპორტი საქართველოში თუ საცხობში კომპანიაში. ანუ გამარტივდება მონიტორინგის სისტემა და შესაბამისად უფრო კაცკი შეიძლება ასე ვთქვათ, მაგრამ უფრო სრულყოფილი იქნება სერტიფიცირება და შემდეგ სერტიფიცირების შემდგომი კონტროლი. თამაშის წესები დაწესდეს, რომ ყველა ათქვათ ამ ღვინის გამყიდველს ჰქონდეს რაღაც პასუხისმგებლობა, რომ იყოს გარანტირებული მინიმუმ ის, რომ ღვინო იყოს ღვინო. კონტროლი გამკაცრდება ინდივიდუალურად დამზადებულ ღვინოებზეც, რომელთა რესტორნებში შეტანა დღემდე აკრძალული არ არის. მათ შემოწმება სურსათის ეროვნული სააგენტო განახორციელებს. სააგენტოში რეგულაციის აუცილებლობას იმით ხსნიან, რომ სასმელის ფალსიფიკაციის მრავალი საშუალება და აქედან გამომდინარე ხარისხთან შეუსაბამობის შემთხვევები არსებობდა. შენარჩუნებული რო იქნას ქართული ღვინის მაღალი ხარისხი, ამიტომ შესაბამის ადეკვატურ კონტროლს საჭიროებს. გამომდინარე აქედან სურსათის ეროვნული სააგენტო გეგმას მასშტაბურ კონტროლს ღვინოსთან დაკავშირებით, ეს მოიცავს როგორც წარმოების ეტაპის კონტროლს, ასევე რეალიზაციის ეტაპის კონტროლს. მოხდება სამხმელო ბაზარზე ნიმუშების აღება და ლაბორატორიული კვლევა. რესტორან აჭარული სახლის მენეჯერი, რომელმაც საკუთარი ღვინის წარმოება ახლახან დაიწყო, ინიციატივას მიესალმება. მანუჩარ გაბაიძე ამბობს, რომ თუ სერტიფიცირების გადასახადი მომსახურების შესაბამისი იქნება, იგი მეწარმეებს მძიმე ტვირთად არ დააწვება. ამ ეტაპისთვის სამი დასახელების სამი ფირმის ღვინო შემოდის ჩვენთან. ჩვენ თვითონ ეხლა დავიწყეთ წარმოება, რამდენად იქნება ჯერ, ანუ პროცესშია ღვინო საჭირო, ესეთ რაღაცა უფრო დაიხვეწება, უფრო ხარისხიც მოიმატებს და უფრო ხალხიც ისწავლის რა ღვინის კეთებას. ნორმების დაცვასა და ხარისხის კონტროლის გამკაცრება საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებაც ავალდებულებს, რომლის მიხედვითაც საქართველო იღებს ვალდებულებას ღვინო და სპირტიანი სასმელები დადგენილ მოთხოვნებს შეუსაბამოს. სანქციების დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში საქმე გამოსაძიებლად შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეცემა. კანონის დამრღვევს მინიმუმ ჯარიმა, მაქსიმუმ კი 8-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. რეგულაციების ნაწილის ამოქმედება საქართველოს მთავრობა იანვრიდან, ნაწილის კი გაზაფხულიდან გეგმავს.